შემდეგ ავტოკოლონები ხეობისკენ რესპუბლიკის მოედნიდან დაიძურნენ. Მე ეს საშენება მინდა ცხადია, ჩვენ ენერგეტიკა გჭირდება, მაგრამ აიმის ხარჯზე რომ საქართველოს ნახევარი გავყიდოთ და მივყიდოთ უცხოტამო თუ ვინაც ქართველი იყოს კერძო საკუთრებაში რომ ნახევარი იმერეთი მიყიდეს ეგრე არ გამოვა და ეს ბავშვი არის ჩვენთვის მონაპოვარი უფლის საჩუქარი რომ ესე გააპროტესტა და ეს თავს მოხვეული ვითომ და ვაი პატრიოტს გვეძახის ჩვენი პრემიერ მის ძალიან სამწუხაროა ძალიან გულიწება პატივცემდი მაგრამ ვინ ჩემ სამშობლოს უგულელყოფს არავის არ მივიღებ და გახარია როცა იუსტიციის სამინისტრომ არ მოაწერა ხელი ბატონმა მიხეილ სარჯოლაძემ არ მოაწერა ხელი გეის აშენებას. გახარიამ რატო არ რატო მოაწერა? რატო მისია საქართველო ჯიბეში ედო? არა ბატონო, საქართველო ჩვენი აი აი ჩვენი. გულწრფელი ნამდვილი სახალხო პროტესტია, წამოსული მართლა ხალხის გულიდან და აქ არანაირი ქვენა გზნობების და აზრების მქონე ხალხი არ არის ლიდერებს შორის არც ერთი და წრფელი გულღია ადამიანები არიან, რომელთაც მართლა თუნდაც საქართველოს კეთილდღეობა, მისი სახელმწიფოებრიობის დაცვა და დამოუკიდებლობის დაცვა. Da, ჩვენი ქვეყნის მიწაწყლის და ენერგოდამოუკიდებლობაც გვინდა ჩვენ. Ეს მოძრაობა არ არის არა ჰესებს, ეს მოძრაობა არის არა უკანონო მშენებლობებს საქართველოში და არა უკანონო სტრატეგიული ობიექტების ხელყოფას. ეს არ არის მინდა ხაზი გავუსვა, არ არის პროტესტი, რომ ზოგადად არა ჰესებს და არა თურქებს, ანუ ხშირად ისმის ხოლმე ეს ბრალდებები. ეს არის უსამართლო, კორუფციული და არასწორი პროცესების წინააღმდეგ მიმართული პროტესტი, რომელიც ამ თემის გარშემო და არა მარტო ამ თემის გარშემო მიმდინარეობს ახლა და საზოგადოებას მინდა მოუწოდო რომ ზოგადად ყველა პროცესში ქვეყნის მართვის პროცესში ჩაერთონ აქტიურად იმიტომ რომ აქტიური სამოქალაქო საზოგადოების გარეშე არაფერი გვეშველება ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში დღეს იქნება თუ ხვალ იქნება და მინდა ადამიანებმა ირწმუნონ რომ ყოველი თქვენგანის აზრი არის გადამწყვეტი თბილისის დატოვებამდე აქციის ორგანიზატორებმა მხარდამჭერებს კიდევ ერთხელ მიმართეს ვარლამ გოლეთიანის განცხადებით თუ ხელისუფლება არ შეასრულებს საზოგადოების დაკვეთას ის ვერ იქნება იმ საზოგადოების ხელისუფალი დედაქალაქმა გაიგო ჩვენი ამ სამართლიანი და არგუმენტირებული პროტესტის შესახებ მხარდაჭერა სახეზია ამიტომ ეხლა მთავარია რომ გადავდგათ თმედითი ნაბიჯი და ეს თმედითი ნაბიჯი უკავშირდება წასვლას ბრძოლის წინახაზზე და მორალურ ომს, მორალურ ომში ჩაბმას. გთხოვთ და მოგიწოდეთ, გავაგრძელოთ რაოდენობრივი ზრდა, კონცენტრირდეთ პრობლემებზე, გვიყვარდეს ერთმანეთი და მივიყვანოთ დაწყებული ბრძოლა ბოლომდე. 210 დღეა სახლში არ შევსულვართ. რამდენი ხანიც არ უნდა დაგჭირდეს, არ შევალთ იმდენი ხანი, ვიდრე გადავწყვეთ ამ პრობლემას, ისე როგორც ეს არის ქართველი ხალხის ნება. მივდივართ ღირსებით. მივდივართ თავისუფლებით. მივდივართ ერთობით. მივდივართ სიყვარულით. დავძალას. ვერ დაუდგება წინ. ვერანაირი ძალა. მთელი მსოფლიოს ჯარები რომ შეკრიბონ და ჩააყენონ ხეობაში. ჩვენ ძალას. ვერაფერი ვერ დაუდგება წინ. რადგან ჩვენ მხარეზე არის სიმართლე. ჩვენ ვიბრძვით ჩვენი მიწისთვის. მე მივდივარ ჩემ სახლში. მე მივდივარ ჩემ მამასთან. მე მივდივარ ჩემი დედის საფლავზე. და წინ ვერავინ გადამეღობება. რიონის ხეობის მცველებს პოლიცია სოფელ გუმაჩი განსაკუთრებული მობილიზებით ხვდება. სამართალდამცველებმა რკინის ჯებირები ისევ აღმართეს. პერიმეტრზე განლაგებულია ბარიკადებიც. ვარლამ გოლეთიანის ინფორმაციით კომპანია ინკას ტრანსპორტს ხეობაში გადაადგილების საშუალებას არ მისცემენ. არც არავინ ელოდა იმას, რომ აალაგებდნენ იმ ბარიკადებს და ესე შევიდოდით ტრიუმფით იქ. ბუნებრივია, ჩვენ ამისთვის მზად ვართ, რომ იქ ბარიკადი ასე ვთქვათ, აღმართულია და იქნებოდა კიდევ, ვიცოდით ეს ესე რომ იქნებოდა, უბრალოდ ჩვენ ბარიკადამდე დავკეტავთ ხეობაში შესასვლელს, ხო? ეხა აქ არის კომპანიის თვითონ ტრანსპორტზე საუბარი და იმ მუშახელზე, რომელიც შედის და გამოდის იქ. უჭერ დაგვარბია ჩვენ იქ ყოფნის დროს, ესე ვთქვათ, მთელი აი ამ იქ ყოფნის მანძილზე უჭერ დაგვარბია
spetsrazma da ekh arakhalia chventvis es ganstaro chavalta ragats dapirispideba ikneba aktsiis monatsileebis motkhovnebi utsvlelia shechirdes namakhon hesis mshenebloba kompaniya inkam datovos riunis kheoba gaukmdes namakhvanis hesebis kaskadze samshenebloba nebartva da tanamdebobidan gadadges ekonomikis ministri aktsiis monatsileebi amboben rom motkhovnebis sheusruleblobis shemtkhovashi mashtaburi protesti gagzeldeba Documenti romelits, namakhon hesis proiektten dakavshirebit, kidev upromet kitkhvas achens, socialuri samartvianobis tsentris ganzkhadebit, saagentom tisambebis mier mopovebuli justitsiis saministroshi mumzadebuli daskna, namakhon hesis mshenebloobistvis, sakhmtsiposa da kompanias shoris dadebuli, shetakhmebis shesakheb tskhatqobs rom, am khelshekrulebit sakartvelos mtavroba, sakhmtsipo interesebs tmobs, organizatsia aghnishnevs rom daskna, ertmishnelovna dadastureps, namakhon Hesis, ხელშეკრულების პირობების შეუთავსებლობას, სახელმწიფოს ინტერესებთან. Ეს დასკვნა ასევე არის მტკიცებულება იმის, რომ ირაკლი ღარიბაშვილი და ფაქტობრივად მთელი მთავრობა არის შესული სრულიად ილუზორულ მოჩვენებით პროცესში, თითქოს გარკვეული ტიპის ცდელობები მიდის შეფასების და მან დამალა ის ფაქტი და მან იცოდა ამ დასკვნის არსებობის თაობაზე, მან იცოდა კერძოდ ის, რომ იუსტიციის სამინისტროს ეს ხელშეკრულება ესე მწვავედ და კრიტიკულად ორი წლის წინ ჰქონდა შეფასებული. ნამახმანი ჰესის პროექტი ამ აზრითაც მნიშვნელოვანია. Man unda gamoqvetos, rogorc samartlebrivi pasuxismgeblobis sakitqi, areerti politikuri tamdobis, an qopili politikuri tamdobis piris, aseve bunebrivia, mudmivat chven saubreb nishnelovan politiko pasuxismgeblobaze, romelits ai ampirebis gadatsqotilebebit unda arsebobdes. Chveni mtavari motkhovna akhla ro gasajaravdes justitsiis saministrom ra proektze romel draftze imsjela am khalshekulebis, imtorom nishnelovania qvelam ertad vnakhot davadarot tu iqo ik nam რაიმე ასახული ასევე გასაჯაროდეს ფინანსთა სამინისტროს დასკვნა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, იუსტიციის სამინისტრო უთითებს, რომ ამ გადახედვის პროცესში აუცილებელია ფინანსთა სამინისტროს მოსაზრების გათვალისწინება. ჩვენ მოვითხოვთ, რომ თავრობის ის განკარგულება გასაჯაროდეს საკუთარი განმარტებითი ბარათით, რომელიც 23 აპრილს შეიქმნა, რომელიც წინ უძღოდა ხელმოწერას, რომელმაც ეკონომიკის სამინისტროდან და იუსტიციის სამინისტროსთან ამ შენიშვნები ანი ტექსტის გაგზავნის შემდეგ დაუშვა, რომ ხელი ყოფილიყო მოწერილი ამ ხელშეკრულებაზე. Justiciis saministros mier Natia Turnavas sakhelze 2019 წლის მარტში გაგზავნილი დასკვნა გუშინ გასაჯაროვდა. Დოკუმენტი შეიცავს 22 შენიშვნას, რომელსაც ხელსაწერს მაშინდელი იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე მიხელ სარჯველაძე. ნამოხვანის ჰესების კასკადის მშენებლობის, ფლობისა და ოპერირების ხელშეკრულება ინვესტორსა და საქართველოს მთავრობას შორის 2019 წლის 25 აპრილს გაფორმდა. თისამბების მიერ გავრცელებული დოკუმენტის თანახმად, იუსტიციის სამინისტროს დასკვნა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს 2019 წლის 30 მარტს 26 დღით ადრე გაეგზავნა. რიონის ხეობის მცველები ფიქრობენ, რომ გასაჯაროებული დოკუმენტი მათი ბრძოლისთვის მნიშვნელოვანი ბერკეტია. აღარტოვებს ნამდვილად სივრცეს ეს ყველაფერი იმისას, რომ ეს პროცესი კიდე ესე გაგრძელდეს, კომპანიამ კიდე გააგრძელოს ხეობის ნგრევა იქ ჩვეულებრივ და თან ამას არანაირი ესე თქვათ ამაში არანაირი პრობლემას არ უყურებდეს თვითონ სახელისუფლებო მხარე, ხო, რასაც აქამდე აკეთებდა, თითქოს ყველაფერი კანონზომიერი და ნორმატიულია, ხო, რაც ხდება. ამიტომ დარღვევების სახეზია ჩვენ, რასაც ვამბობთ, თვითონ იუსტიციის სამინისტროს დასკვნაშივე წერია მთელი ის თქვათ ჩამონათვალი, რასაც ამდენი ხანია 212 დღეა უკვე ჩვენ ვაპროტესტებთ და ვფიქრობთ, რომ აბსოლუტურად კანონიერი საფუძველი და უფლება გვაქვს ჩვენ მოსახლეობას უკვე იმისა, რომ ეს პროცესი შევაჩეროთ იქ. ნამახვან ჰესთან დაკავშირებული საკითხების გადასაჭრელად ქართული ოცნება რიონის ხეობის მცველებს კვლავ დიალოგის ფორმატს სთავაზობს. ამბობენ, რომ დაუშვებელია საკითხის ქუჩაში ულტიმატუმებით გარჩევა. ოპოზიცია კი ფიქრობს, რომ ჰესის მშენებლობას არასწორად წარმართული მოლაპარაკებები აფერხებს. ენერგო უსაფრთხოება ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების განუყოფელი ნაწილია. თითოეული ქვეყანა, რომელიც დამოუკიდებლობისკენ მისწრაფის, პირველ რიგში უზრუნველყოფს საკუთარ ენერგო უსაფრთხოებას. ყოვლად დაუშვებელია ამ საკითხის ქუჩაში გარჩევა, ამ საკითხის ულტიმატუმებით გარჩევა. ხელისუფლების მხრიდან არის მზაობა, შეთავაზება, სხვადასხვა ფორმატების გამოყენების, საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობები. ეს უკვე საქმიანი საუბარია, თუ ჩვენ იმაზე ვლაპარაკობთ, რა ხაროზეა, რა გამოსწორდა, თუ ჩვენ ჩაუღრმავდები და მათ შორის პროტესტის ავტორები ჩაუღრმავდებიან, რა იქნა იუსტიციის სამინისტროს
შენიშვნებიდან გათვალისწინებდა რა არ იქნა, რომელიც არ იქნა რა მოტივაცია იყო ამისათვის და თუ ამ საგნობრივ საუბარში შევალთ, მაშინ ჩვენ უკვე რაციონალურ საუბარში გადავალთ, მაგრამ როდესაც ვამბობთ, რომ ყველგან არგუმენტის გარეშე უნდა გაჩერდეს ეს პროექტი და არა მხოლოდ ეს პროექტი, არამედ მთელი ენერგეტიკა, მოდი ეხა გავაჩეროთ და მე შევთანხმდეთ რაღაცაზე, ეს არის საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობისათვის ძალიან ცუდი რამის გაკეთება ყველაზე რბილად რომ ვთქვათ. სამწუხაროდ გვიწევს იმის თქმა, რომ ნებსი თუ უნებლიეთ, ეს ადამიანები ამით ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის საქმეს აკეთებენ, ან გამოძდით, რომ ასე გააკეთონ. როცა საზოგადო ამდენი ხალხი პროტესტიზე გამოდის, ამას ყველამ ყურადღება უნდა მივაქციოთ და ხალხის გულისტყმას ყოველთვის პასუხი უნდა გაეცეს. რატო ხდება ეს ყველაფერი? იმიტომ რომ ხელისუფლებამ არასწორი ქმედებები ჩაატარა. აქამდეც არ მიაქცია ყურადღება საზოგადოებასთან ურთიერთობას, ცაგერის მუნიციპალიტეტის საკრებულომ უნდა დააფიქსიროს და მიიღოს გადაწყვეტილება, უნდა ადგილობრივ მოსახლეობას ნამახვან ჰესი თუ ეწინააღმდეგება ადგილობრივ მოსახლეობა ნამახვან ჰესს, რომ ნებისმიერი სპეკულაცია ხალხის სახელით საუბრის ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს და საერთოდ ეს უნდა იყოს ნებისმიერ ჰესთან დაკავშირებით პრაქტიკა. ლანი უნდა წავიდეს, ამ ლოზუნგით დახვდნენ დღეს მოსამართლეთა კონფერენციის მონაწილეებს იუსტიციის უმაღლეს სკოლაში. აქცია მოძრაობა სირცხვილი ამ არასამთავრობო სექტორთან ერთად გამართა. სამოქალაქო აქტივისტებისა და არასამთავრობოების პროტესტის მიზეზი კი დღევანდელ კონფერენციაზე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში 4 მოსამართლე წევრის არჩევა გახდა. ისინი თვლიან, რომ მართსაჯულების რეფორმამდე ქართული ოცნება სასამართლო კლანს აძლიერებს. კლანი, რომელიც ყოველდღურად ძლიერდება მარტო იმიტომ, რომ ქართული ოცნება ამას ძალიან ხელს უწყობს, ქმნის უდიდეს საფრთხეს ჩვენი ქვეყნისთვის. კლანი არის ის, მოსამართლეების კლანი არის ის, რაც ძალიან ძალიან გვაშორებს ჩვენს დასავლურ ოჯახთან და მიუხედავად ისა რომ ძალიან კაფეო იყო რეკომენდაციები ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან, რომ მოსამართლეთა შერჩევის წესი უნდა იყოს შეცვლილი, არც ერთ შემთხვევაში ქართულ მოწმემო არ გაითვალისწინა. სასამართლო სისტემაში არსებული კლანი კიდევ 4 წლის ვადით გაძლიერდება, 4 წლის ვადით შეინარჩუნებს საკუთარ ძალაუფლებას და ეს გვართმევს იმ შესაძლებლობას, რომ ქვეყანაში ჰქონდეს თავისუფალი, გამჭვირვალე და სამართლიანი მართლმსაჯულები. ჩვენ ბევრი წელია უყურებთ ამ ადამიანებს, ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ჩვენმა სასამართლომ სახე უბრალოდ დაკარგოს. ჩვენ ვითხოვთ, რომ ეს დანიშნებიც, რაც ახლა არის დაგეგმილი, ესეც გაჩერდეს და აბსოლუტურად ყველა პროცესი გაჩერდეს, სანამ ჩვენ არ მოვახდენთ სასამართლოს სისტემის რეფორმას, რაც არის შარლ მიშელის დოკუმენტში აღნიშნული. ჩვენი მართსაჯულება მითვისებულია კლანს, რამდენიმე ადამიანისგან შემდგარ ჯგუფს, რომელიც საკუთარი ინტერესებით მართავს სასამართლო სისტემას და არა ქართული მართსაჯულების ინტერესებით. ამიტომ ჩვენ მოვედით აქ, ჩვენი ორგანიზაცია, იმისთვის, რომ პროტესტი გამოხატოთ ამის წინააღმდეგ. აირჩევენ, რა თქმა უნდა, ადამიანებს, ვინც ძველ კლანის წარმომადგენლებს საბჭოში ჩაანაცვლებს ახლით. ეს იქნება და ეს. თქვენ კლანს უწოდებთ 320 მოსამართლეს? კლანი რომელიც მართული მოსამართლეები არ არის? არავით არის. არა, კლანი არ არსებობს. კლანი არ არსებობს. არ მოაგებ ქართულ მართლმსაჯულების სისტემას. თავგით, შეგიძლიათ აი 100 შეკითხვა დამისვათ, მაგრამ მე ვარ ძალიან მშვიდად. მაცალით რა, თქვენს გარდა აქ არიან სხვა ჟურნალისტები. და დღეს დანიშნებთან დაკავშირებით ასე. ამიტომ სასამართლო სისტემაში არსებულ კლანზე კითხვა სამოქალაქო აქტივისტებმა დღეს პირადად მოსამართლეებს და კითხვის შინაარსის გამო მათ უკმაყოფილება არ დამალეს. თქვეს, რომ ბრალდება უსაბუძლოა და სასამართლო სისტემა არავის გავლენის ქვეშ არ არის. ქალაქო აქტივისტების დაკავებების და უკანონო განაჩენების გამოტანის საქმე, რუსთავი ორის საქმე. გავიგე, რუსთავი ორის ლაპარაკობ. ტევე პირველის დამკვირვებელი. გავიგე, გავიგე, ხოდა პასუხობთ. ფორმას დაფუძნებს. კარტოგრაფების საქმე. კი ბატონო, ეგა გიპასუხებთ. რაც ახლა საქმეები ჩამოთვალეთ? სასამართლოს არც ერთ საქმეზე არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული. გადაჩედი პირველ ინსტანციას გამოტანილი არ აქვს. აქედან გამომდინარე, ის ყველა საქმე, რომელსაც ხოდა ასახელებთ და ლანძღავთ და არგუმენტად მოყავთ, რომ სასამართლო არ აქვს საქართველოში, არც ერთ საქმეზე სასამართლოს არ აქვს მიღებული გადაწყვეტილება. რა შეიძლება ბაქს და გიხსნით? რა კლანის მითითებები, რაზე მელაპარაკებით? რა კლანის მითითებებზია ლაპარაკი? თქვენ როგორ გონიათ ეხა 320 მოსამართლეს ერთი და იგივე ხმაში ვინმე შეიძლება ზეგავლენა 250 ადამიანს ერთი ადამიანი? უკაცრავა დღეს 320 ადამიანი მოსამართლეა 250 მოსამართლეს ერთი. სწორედ მაგას გეუბნები. იუსტიციის უმაღლეს სკოლასთან მიმდინარე აქცია შეუერთდა ოპოზიციას. ამბობენ, რომ საბჭოს 4 ახალი მოსამართლე დაკომპლექტება 19 აპრილს ხელმოწერილ შარლ მიშელის დოკუმენტს.
zina am degeba. Opoziția cu Didi Hani a ambos rom marța julebis reformam de Murusidze Cinchaladzis clanis ceurebi să se amartlo și poziție psim garebe. Este un dres nou zeim obdet. Tau isuplevas, tau ispal institut, epsi am isapiris pirot, a ishal hirom, elicare, pilda pe cartul eucnebis, toginebi, clani, ga purmes, marța julebis sistemis, mitacebis, kideverti. Etapi, da, meore, mat, da, pierce urați copamia, că ne simțim, șetan, hme, pe ce un partener, rumelit, tit, cos de emsahure, voda, marța, julebi, sistemis, pirikit, gamartua, san, rața, ucate, sobi, scan, suaz. Da, eu sunt aici, da, mă ucate, de blobis, dres, dres, hadeba, sa samartlo s-o cupireba, samartlo s-o cupireba, cartul i-o snebis, hrida, da, da, sinua, dreman, de seseni, rasa, sa keteben. Și în cargat uitit rom, politicul marța giule baze, dar politicul s-a samartlo sistema z, gaz, cartul i-o țineba, a chida în galne vers, din moment, tavi da bolul de cea betonon, tavi antiam și întreba și fundament imisat, ura zis gana, am zala dobrivi regimii s-a romat genele. Mașii rode să cer, ce lubați chiar da uția, parlament, ucu la ni ascere, sunt doar muastro, să da nișnu, să ai ce, ucu otri, musamartleț evrei, Iserom, mas, ucue, helsi, condes, hoila, nairi, bergeti, gadați, pot lebis, mihebis, sacutari interesami din gaundina, dar arat, cu ecles interesami din gaundina, amit, ce, sartă, ce, partener, mă muțodes, opusul meu partener, mă muțodes, sa zugadă, mă muțodes, arat, sam trebuie organizat, mă muțodes, ce cerdes, sunt procese. Mă grăb, robur, ce, mă tuis, arat, uis, azar, sunt niște lobarac, dar sunt amas, va protesta. Justiții sunt mahles masabjom, Levan Mikaberidze, Temur Gogohia, Badri Shonia, da Gocha Abuseridze, Sabjos, Musa Matlec, Eureba Daircia. Am pirone pe bismimat, Sakutar, Warhopit, Damuk, Idebulebas, Idevert, Hlapik, Sirabs, Justiții, Sabjos, Aramus, Samartlec, Eurin, Nazi, Janizashuli, Romelic, Ambopsrom, Othive Madgani, Murusidze, Cinchaladzis, Klanis, Samo Madgenelia. Clanii Ibrzuis Bolomde. Clanii Sara Interesep, Rahteba, Sakartoloși, Ara Interesep, Ramtgumareba, Kotanaši, Tavaria, Mataika, Tanam de Obabida, Tavaria, Tavis, Zalopleba, Gaimgaron. Otchive, Madgani, Aris Clanii. Dalin Samtuharo, Esrat Hteba, Justiții Sumaglesme Sabčom, Telem Slebis, Kanoloba, Šiveršet Zlorom, Mojim Povebina, Doba, Sazogadoebis, Konferencijam, Irol Rukšiveršet Zlorom, Ezruna, Halkismimar, Tangarišval de Bulobis, Ganstis, Gazrda Zeda, Isemijeku, Kadec Kotilebebi. Samukalaku aktivistebis opoziții sa da are samtarobus sectorii șepasebeps ariziareben konferenția și monățile mosamartlebi. Mat miacinia trom politicul ma procesebma arunda șaușal scheli justiciis umaglesis sabjos sakmianobas. Matibe șepasebit otria hali mosamartlis arceuis procesi sruliad gamciroaleda democratiulia. Ar vrea să avem impoziția sursa samatlus arsebus calani, amaze arceau urmau debi, amaze ditrans. Pevjele m-a pus natuami, calbatoni nazi, vințarul de mochteni, de harciova, cu alazei, cu dorul lui Saris Kalani, tu ai nestare budit dres, ak, tu ai nestare arat da hatru, arari, șeșine buli, bo samar tlebiru, vin mi-am dat așine dres, e saris tau i supali, adamia ne bis, tau coli loba. Vina saris e tahreba, dres, acum da, copila, ce am tu sat, arat molodinis, regim și tau copilul ar om, dres. Targenul lui copilul gavi, sabjos ceuris candidatul. Im da interesebul irtan tu organosstan tu arasan tu organizaciastan vinc da interesebulia da moçadinebulia rom uketesi martsajuliba igo sakartveloshi. Dgevandeli mosamartleebis konferentsiis gadadebas opozitsiisa da arasamtavrobos sektoris garda saertashoriso sazogadoebats itkhovda. Shesabamisi tkhovnit parlamentis tavshdomares gasul kviras sagangebo tserilit shertebuli shtatebisa da evrokavshiris elchebmats mimartes. Mkhareebi tvlidnen rom vidre justitsiis umagles sabjosa da zogadat sasamartlo sistema Sigmiseuli reforma argan khortsildeboda mskavsi danishnebi miugebeli igo. Sasamartlo sistemis reformirebis valdebuleba khelisuflebam Shal Misheli shetakhmebaze khelmozerit aigo. Kalbatonebo da batonebo, tkven sinashia erounuli gvardia. Საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან ზუსტად 103 წელი გავიდა. 26 მაისის მთავარი ღონისძიება წელსაც ტრადიციულად დედაქალაქის მთავარ მოედანზე აღინიშნა, თუმცა ქვეყნის დამოუკიდებლობის დღისადმე მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება თბილისის გარდა კიდევ 5 რეგიონში გაიმართა. ოფიციალური ცერემონიალი დილის 11 საათზე თავისუფლების მოედანზე შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფის მსვლელობით დაიწყო. Მათ შორის იყვნენ ავღანეთის მისიიდან ერთი კვირის წინ დაბრუნებული
ჯარისკაცები. ბატალიონის 7 თვის მანძილზე მტკიცე მხარდაჭერის მისიას ამერიკის შეერთებული შტატების კონტინგენტის დაქვემდებარებაში ასრულებდა. თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობა საზეიმო ღონისძიებაზე მოწყობილია. თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-მაიორი მათიაშვილი. გამარჯობა ბატონებო. თავისუფლების მოედანზე საქართველოს პრეზიდენტის გამოჩენის შემდეგ აღიმართა დროშა და გაჟღერდა სახელმწიფო ჰიმნი. ფიცის დადების ცერემონიალის დაწყებამდე ხელისუფლების წარმომადგენლებმა, მოწვეულმა სტუმრებმა და სამხედრო მოსამსახურეებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს პირველი რესპუბლიკის ჯარების მთავარსარდალის გენერალ გიორგი კვინიტაძის ხსოვნას, რომლის ნეშტით 51 წლის შემდეგ საფრანგეთიდან საქართველოში გადმოასვენეს და ქართულ მიწაზე დაკრძალეს. სამხედრო ფიცის დადებას შეუდექი. მე საქართველოს მოქალაქე. დღეს ღვთისა და ერის წინაშე სამხედრო ფიცი 247-მა ახალწვეულმა დადო. თბილისის პარალელურად რეკრუტებმა ფიცი დადეს სვანეთში, აჭარაში, სამცხე-ჯავახეთში, კახეთსა და მცხეთაში. ფიცო! ფიცო! ფიცე დავდგე საქართველოს სატანაჯოზე! ფიცე დავდგე საქართველოს სატანაჯოზე! თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, თავდაცვის ძალების პირადმა შემადგენლობამ სამხედრო ფიცი დადო. თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-მაიორი მათიაშვილი. გილოცავთ სამხედრო ფიცის დადებას. რეკრუტების მიერ ფიცის დადების შემდეგ ის სამხედრო მოსამსახურეებს და მოსახლეობას დამოუკიდებლობის დღე მიულოცეს საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და თავდაცვის მინისტრმა. ქვეყნის პირველმა პირებმა 26 მაისის მნიშვნელობაზე, ოკუპაციაზე, ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციაზე ისაუბრეს და იმედი გამოთქვეს, რომ საქართველო მიაღწევს სასრულ შედეგს და მალე გახდება დემოკრატიული სამყაროს სრულფასოვანი წევრი. 26 მაისია და გენერალი გიორგი კვინიტაძე თავის საოცნებო ქვეყანაში დაბრუნდა. იგი ბრუნდება თავისუფალ, დამოუკიდებელ, დემოკრატიულ, თავისი კულტურითა და იდენტობით ამაყ, ევროპასთან დაახლოებულ და მის ფასეულობებთან შერწყმულ საქართველოში. ეს თავისთავად გამარჯვება 60 წლიან ოკუპაციასა და საბჭოთა დაპყრობის ტრაგედიაზე. გამარჯვება, რომ ამ ქვეყანამ ბოლო 30 წლის განმავლობაში ყველა უმძიმეს გამოწვევას გაუძლო. ამ ურთულეს რეგიონში საქართველო მტკიცედ ინარჩუნებს დამოუკიდებლობას, სახელმწიფოებრიობას და სუვერენობას. მართალია, ამ გზას თავისი ეტაპები გააჩნია და ასოცირებით უმნიშვნელოვანესი საფეხური უკვე გავიარეთ. მაგრამ შემდეგი მიზნის მიღწევას, თუნდაც 2024 წლისათვის განაცხადის შეტანას, ჩვენ მიერ გაწერილი თანმიმდევრული ქმედებები სჭირდება. დღევანდელი დღე საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის გამარჯვების, თავისუფლებისა და პატრიოტიზმის დღეა. ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა მრავალი თაობის ბრძოლისა და თავდადების შედეგია. მინდა დღევანდელი დღე მიულოცო ჩვენს გმირ ვეტერანებს, ჩვენი ქვეყნის ერთგულ ჯარისკაცებს. განსაკუთრებით პატივი მივაგო ყველა იმ გმირს, ვინც თავი გასწირა სამშობლოს თავისუფლებისთვის. დამოუკიდებლობის დღე მინდა განსაკუთრებით მიულოცო საოკუპაციო ხაზს მიღმა მცხოვრებ ჩვენს მოქალაქეებს. დარწმუნებული ვარ, ჩვენ შევძლებთ. ჩვენი აფხაზ და ოსი თანამოქალაქეები ძლიერი ოჯახის წევრი საქართველოს ღირსეული მონაწილეები გავხადოთ. ფასი, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისთვის გაიღო, ძალიან დიდია და თითოეულ ჩვენგანს გვავალდებულებს
arasodes davivitsqot samshoblostvis tavganzirvuli chveni gmirebi. Simboluria, rom soret 26 mais damoukidevlobis dges kartul mitsas miwabaret sakartvelos damoukidevlobisa da tavisuflebistvis mebrzol rains. Damoukidebeli sakartvelos mtavarsardals general Georgi Kvinidadzes. Eurokavshiris mkhridan sakartvelo aghiarebulia rogorc lideri aghmosavlet partnerobis kveqnebs shoris. Gvaqs ambitsiuri gegma 2024 წელს განაცხადი გავაკეთოთ ევროკავშირის წევრობაზე. ეს არის რთული, უდიდესი პასუხისმგებლობით გასავლელი გზა. ეს გვავალდებულებს ყველას, მთელ საზოგადოებას, ხელისუფლებას და ოპოზიციას, ყველა იმ პოლიტიკურ სუბიექტს, ვინც საქართველოს მომავალს ევროპაში ხედავს. ერთობლივი ძალისხმევით ვიაროთ მიზნისკენ. 30 წლის წინ ჩვენ ხელახლა მოვიპოვეთ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა, რომელიც ოკუპაციისა და სხვა გამოწვევების მიუხედავად წარმატებულად ვითარდება და მტკიცედ მიიწევს წინ ევროატლანტიკურ ოჯახში სრულფასოვანი ადგილის დასამკვიდრებლად. დღევანდელი დღე ერთიანობისა და საერთო სახალხო ზეიმის დღეა. Მინდა მიულოცოთ თითოეულ მოქალაქეს და განსაკუთრებით ჩვენ სამხედროებს. განვლილი 300 წლეულის განმავლობაში ქართული ჯარი ჩვენი ქვეყნის დაცვის მთავარ საყრდენს წარმოადგენდა და დღესაც ჩვენი ხალხის უმაღლესი ნდობით სარგებლობს. ჩვენ ვამაყობთ ჩვენი გმირებით, რომლებიც სოფლიოს აჩვენებენ რავაშკაცობის ფასად უღით ქართველებს შვიდობის დაცვა. საქართველოს მოსახლეობას დამოუკიდებლობის დღე მიულოცა პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ, რომელიც თბილისში სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ჩამოვიდა. პოლონეთის პრეზიდენტმა სიტყვით გამოსვლისას საკმაოდ ვრცლად ისაუბრა რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე, ორი ქვეყნის ურთიერთობაზე და საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე. ანჯეი დუდამ განაცხადა, რომ საქართველოს ადგილი არის ნატოში და საქართველოს პოლონეთის სახით საიმედო მოკავშირე ჰყავს. ჩემთვის უდიდესი პატივია გამოვიდეს სიტყვით აქ თბილისის თავისუფლების მოედანზე. ეს ოდენ მნიშვნელოვანი დღესასწაულის დღეს. ამ დღეს საქართველოს ზეიმობს 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტის მიღებას. ქართულმა ერმა მაშინ გააკეთა ფუნდამენტური არჩევანი და მიემხრო თავისუფლებასა და დემოკრატიას. მიუხედავად იმისა, რომ ბოლშევიკურმა რუსეთმა სულ რამდენიმე წელში საკუთარი აგრესიით გადაწურა თანამედროვე და დამოუკიდებელი საქართველოს აღმშენებლობის იმედი, ერის მეხსიერებაში ეს აღმატებული მოვლენა მაინც სამუდამოდ აღიბეჭდა. ამიტომაც საბჭოთა კავშირის დაშლის მომენტში ქართველებმა კარგად იცოდნენ, თუ როგორი სახელმწიფოს აღმშენებლობა სურდათ და 2021 წელს შეგვიძლია ერთად ვიზეიმოთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 21 წლისთავი. არ შეიძლება უფლება მივცეთ, რომ 21 საუკუნეში რომელიმე სახელმწიფომ გააგრძელოს იმპერიალისტური და აგრესიული პოლიტიკა საერთაშორისო სამართლის უგულებელყოფით, იმისათვის რომ ეს არ დავუშვათ, საჭიროა ჩვენი ერთობა და სოლიდარობა. ამიტომაც ვარ დღეს თქვენთან ერთად და მინდა ხმამაღლა გავიმეორო, რომ გაერთიანებულ ევროპაში და ნატოში არის საკმარისი ადგილი ჩვენი მეგობრებისთვის, აღმოსავლეთი ევროპიდან, საქართველოსთვის, უკრაინისთვის და მოლდოვასთვის. განსაკუთრებით ახლა ამჟამინდელ ვითარებაში შენარჩუნებული უნდა იქნას ნატოს ღია კარის პოლიტიკა. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ პოლონეთისა და პოლონელების სახელით ყავთ საიმედო მოკავშირე, რომელიც ყველა ღონეს იხმარს, რათა მხარი დაუჭიროს საქართველოს და მის მისწრაფებას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისაკენ. ქართველებო, გელით გაერთიანებულ ევროპაში, რადგან საუკუნეებია თქვენ მისი მემკვიდრეობის ნაწილი ხართ. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების დასასრულს თავისუფლების მოედანზე საბრძოლო თვითმფრინავებმა გადაიფრინეს და საქართველოს დროშის ფერებში ფერადი კვამლი გაუშვეს. თბილისის გარდა სულ 25 ტიპის საბრძოლო თვითმფრინავებმა ქუთაისისა და ბათუმის საზეც გადაიფრინეს. გასული წლის მსგავსად დღესასწაული წელსაც პანდემიის გამო შეზღუდულ ფორმატში აღინიშნება. დამოუკიდებლობის დღემ თავისუფლების მოედანსა და რუსთაველის გამზირზე სახალხო ზეიმის გარეშე ჩაიარა. საქართველოს პირველი რესპუბლიკის ჯარების მთავარსარდალი ეროვნული გმირი გენერალი გიორგი კვინიტაძე დღეს სამხედრო პატივით მთაწმინდის პანთეონში დაკრძალეს. მანამდე კი გენერლის ნეშტი სამების საკათედრო ტაძარში იყო დასვენებული. დაკრძალვის ცერემონიას ხელისუფლების წარმომადგენლები, პრეზიდენტი და პოლიტიკოსები დაესწრნენ. მათ დამსწრე საზოგადოება სიტყვითაც მიმართეს. გენერლის ნეშტის გადმოსვენება საფრანგეთიდან საქართველოში მისი გარდაცვალებიდან მხოლოდ 51 წლის შემდეგ მოხერხდა. პირველი რესპუბლიკის ჯარების მთავარსარდალი, რომელ
რომელსაც უდიდესი წვლილი მიუძღვის ქვეყნის წინაშე სიმბოლურად სწორედ ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს დაკრძალეს. გიორგი კვინიტაძე საქართველოს პირველი რესპუბლიკის შექმნამდე 1917 წლის მეორე ნახევრიდან აქტიურად მონაწილეობდა ქართული შეიარაღებული ძალების ჩამოყალიბების პროცესში. დიდი წვლილი შეიტანა 1919 წელს ქართული სამხედრო სკოლის დაარსებაში და იყო მისი პირველი ხელმძღვანელი. აქტიურად მონაწილეობდა სხვადასხვა ფრონტზე მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებში. რუსეთ-საქართველოს 1921 წლის ომის მიმდინარეობისას 16 თებერვალს ხელმეორედ დაინიშნა შეიარაღებული ძალების მთავარსარდლად. საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის შემდეგი გენერალი კვინიტაძე მთავრობისა და სარდლობის სხვა წარმომადგენლებთან ერთად ემიგრაციაში წავიდა, ცხოვრობდა საფრანგეთში, სადაც 1970 წელს გარდაიცვალა. ბატონო გენერალო, ბატონო გიორგი, თქვენი საქართველოსში გადმოსვენება ქართული ჯარისთვის ისტორიული დღეა. რამე თუ ამ ჯარის ღირსების, შეუპოვრობის და მამაცობის განსახიერება ბრძანებით. საქართველოს დაუმარცხებელო მთავარ სარდალო, დაუმარცხებელი ხართ, რადგან სასწავლებელში, რომელიც თქვენ სახელს ამაყად ატარებს, ახალგაზრდა კადეტები თქვენს მაგალითზე იზრდებიან და აღიზრდებიან. სიმბოლურია, რომ ემიგრაციის ერთ-ერთ ყველაზე გამოჩენილ შვილს, საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის უკანასკნელ და ყველაზე ძლიერ მთავარ სარდალს, ხვდება ემიგრაციის შვილი, საქართველოს დღევანდელი უმაღლესი მთავარ სარდალი და პრეზიდენტი. 100 წლის თავზე, ქართული თავისუფალ მიწაზე, ჩვენი ასეთი შეხვედრა ნიშნავს, რომ გამართლდა. თქვენი, მამაჩემის და ყოველივე სხვა ქართველი ემიგრანტის რწმენა საქართველო უკტავია და დამოუკიდებლობის აღდგენა გარდაუვალია. კორონა პანდემიის გამო გასული წლის მსგავსად დამოუკიდებლობის დღესასწაული წელსაც განსხვავებულ ფორმატში აღინიშნა. დაწესებული რეგულაციების გამო დამოუკიდებლობის დღე თავისუფლების მოედანზე სახალხო ზეიმის გარეშე ჩაიარა, თუმცა მოქალაქეების ნაწილი აღლუმზე მაინც მივიდა. ამბობენ, რომ დღევანდელი დღე საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენმა ქვეყანამ მრავალწლიანი ბრძოლის შედეგად სანადრევი თავისუფლება და დამოუკიდებლობა მიიღო. დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი უდიდებულესი დღე საქართველოს ისტორიაში. ამას ყოველთვის დიდი ოცნებით ელოდა ქართველი კაცი და ეს არის ის, რასაც ალბათ ღირს ცხოვრება ამ ქვეყანას დამოუკიდებლობისთვის. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა და შესაბამისად მნიშვნელოვანია ყველასთვის და ყველა ქართველისთვის ალბათ. გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. რა ვიცი, დავალს დაესწროს სრულიად საქართველო და არ დაკარგოს არასოდეს თავისუფლება. ყველა ქართველისთვის აუცილებელია ამ დღის აღნიშვნა. ეს არის ჩვენი სიამაყე. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ქართველმა მშვიდობის მყოფელებმა ავღანეთსა და ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაშიც აღნიშნეს. სამხედროებმა საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის შესრულების შემდეგ წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებსა და საერთაშორისო მისიებში დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების ხსოვნას. ქართველ სამშვიდობოებს დამოუკიდებლობის დღე საერთაშორისო მისიებში პარტნიორი ქვეყნების კონტინგენტის წარმომადგენლებმაც მიულოცეს. სრულიად საქართველოს თავდაცვის ძალების პირად შემადგენლობას გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის 113 წლის თავს. ავღანეთის ისლამური რესპუბლიკიდან ჩვენი კონტინგენტის სახელით გისურვებთ მთლიან და ძლიერ საქართველოს ცხოვრებას. ავღანეთის ისლამური რესპუბლიკიდან რეინჯ და გაძრეული ასეულის სახელით გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს. გისურვებთ წინსვლას და წარმატებას. Thank you to the
Madloba Cartwell, Ers Madloba Cartwell, Sam Hedroeps, Madloba Cartwell, Jars Gilotsav, Nishnolovan Dres, Sakartvelos, Damoukidebobis Dres, Chuen Vapasept, Kuen Samshudobo, Samsakhurs Afganetchi, Chuen Didi Khania, Partneriobi Vart Afganetis, Samshudobo Misiashi, Chuen Vapasept Imas, Rasats Tkuen Aketebt da Gaguihardeba Tu, Ertad Vimsakhurebt Momavalshits Kidevertkhal Gilotsav. Morning from Kabul, Afghanistan. Am Didit Kabulidan, Afganetidan, Ksurs Mogilotsav, Sakartvelos, Damoukidebobis Dres, Asmesame Tselestavi, Minda Kidevertkhal Dagart მოთრომ ჩვენ თქვენით ვამაყობთ ჩვენთვის პატივია რომ ოჯახს გიწოდებთ თავს დაცულად და უსაფრთხოდ გრძნობთ აქ რადგან ვიცი რომ თქვენ ხართ ძალიან ამაყი და უბრალო ხალხი გსურს უსაფრთხება და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ თქვენ ჩვენს ოჯახს გიწოდებთ მე თქვენ ქვეყანას ვაფასებ მადლობა and also have a sense of pride Ba pacienti gardaițola bolo 24 საათში ჩატარებული 40000-მდე ტესტიდან დადებითი 1015 აღმოჩნდა. შესაბამისად, კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის დღიური მაჩვენებელი 2.16%-ში ადგენს. გასულ დღეღამეში ინფექცია 1151-მა პაციენტმა დაამარცხა. ამ ეტაპზე ქვეყანაში COVID-19 13694 ადამიანი ებრძვის, რომელთაგან 900-მდე პაციენტის მდგომარეობა ისევ მძიმეა. 218 პირიქი ნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება. რაც შეეხება აცრილთა სტატისტიკას, ჯამურად ჩატარებულია 121263 აცრა. სრულად ვაქცინირებული კი 17518 ადამიანია. Ძლიერი წვიმის შემდეგ სამგორში ავტომობილები დაიტბორა. ეგრეთ წოდებული დამპალოს ხიდის ქვეშ ავტომანქანების სავალგზაზე წვიმის შედეგად წყალი დაგუბდა და რამდენიმე ავტომობილი დაიძირა. ამის სამსახველი ვიდეო ნაციონალური მოძრაობის წევრმა ლევან ხაბეიშვილმა საკუთარ Facebook გვერდზე გაავრცელა. ვიდეოში ჩანს, რომ წყალი დაახლოებით 9 მეტრის სიმაღლეზე იყო დაგუბებული. ავტომანქანები კი ამ ადგილას გადაადგილებას ვერ ახერხებდნენ. თბილისის მერიის ცნობით, ადგილზე მობილიზებულია შესაბამისი ხურები და მიმდინარეობს გზის გაწმენდითი სამუშაოები. აი ესეთ სანიაღურე სისტემები მოაწყო კახი დედაქალაქში. ანუ გზებს ისე აკეთებს, რომ გაწვიმდება იქ მოულოდნელი ის არის, რა ქვია. სტიქი ურიბედურება 25 წუთი წვიმა. აი ეხლა ესეთი ამბავი ნახეთ, აი დინარესავით მოდის ქვემოდან ეხლა. დინარე მოედინება ჩაულებრივად და აი ეს ნახეთ ხიდის ქვეშ კიდე ჩაულებრივად დინარე ჩამოდის. აი ეს რეაბილიტაცია ჩაუტარეს, აი ამ ესე 2020 წლის სექტემბერში აკეთებდნენ აი ამ ხიდს და აი ესე გააკეთეს. კორონავირუსით ქვეყანაში კიდევ 28 პაციენტი გარდაიცვალა. ბოლო 24 საათში ჩატარებული 40000-მდე ტესტიდან დადებითი 1015 აღმოჩნდა. შესაბამისად, კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის დღიური მაჩვენებელი 2.16%-ში ადგენს. გასულ დღეღამეში ინფექცია 1151-მა პაციენტმა დაამარცხა. ამ ეტაპზე ქვეყანაში COVID-19 13694 ადამიანი ებრძვის, რომელთაგან 900-მდე პაციენტის მდგომარეობა ისევ ძიმია. 218 პირიქი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება. რაც შეეხება აცრილთა სტატისტიკას, ჯამურად ჩატარებულია 121263 აცრა. სრულად ვაქცინირებული კი 17518 ადამიანია.